სამხედრო აღლუმი ქუთაისში კურსანტების სახმელეთო ჯარების ქვედანაყოფები შეერაღებული ძალების მძიმე ჯავშან ტექნიკას, არტილერიო სისტემები და საფრენი აპარატები. აღლუმი საქართველოს პრეზიდენტმა ჩაიბარა ქუთაისიდან განსხვავებით დღეს თბილისში სამრეწველო აღლუმი გაიმართა ეკონომიკური წინსვლის სამთავრობო გეგმა, რომელიც დღეს მიხეილ სააკაშვილმა გაახმოვანა საქართველოს 3 წელიწადში მაღალგანვითარებული ქვეყნის სტატუსს უწინასწარმეტყველებს. კიტრის მწნილიდან თვითმფრინავებამდე პრეზიდენტის მიერ დასახული ევოლუციური რძა ქვეყანამ სწრაფად უნდა განვლოს და ის მრეწველობაზე გადის. მიხეილ სააკაშვილი დღეს რუსთაველის გამზირზე დამღით. ხელნაკეთი საგნების მრავალფეროვნება სტენდებზე გამოფენილი კვების სამშენებლო და ფარმაცევტული ნაწარმი ავსებდა. ტანკლაზიკას, უპილოტო საფრენს, ქუთაისურ გერმანულ ძრავიან ტრაქტორს, საბჭოთა სერიული ნიშნის მქონე თანამედროვე ქართული ელმავლის მაკეტსა და ნაციონალური სიმბოლიკით გაფორმებულ მეტროს ვაგონს ნახველი თვალსაჩინო ადგილზე უნდა გაცნობოდა. გამოფენა თბილისის მერთან ერთად პრეზიდენტმა სააკაშვილმაც იხილა. 5 წლის სიმართლე. ვერ ვაწარმოო კიტრის წილი შემოქონდა ირანიდან და სხვა გუბერნატორებს. ეხლა თვითმფრინავები შეშვებდა ჯავშან ტრანსპორტერებს და საარტილერიო სისტემებს და უარყოფით და კომპიუტერებს ვაწყობდა. ჩვენი ამოცანა სწორედ ეს არის. ერთის მხრივ ჩვენ მუდმივად უნდა ვიმუშაოთ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან იმისათვის, რომ ბაზრები გავხსნათ. ასევე ტრადიციულ ბაზრებზეც მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ, რომ გქონდეს ჩვენ პროდუქტს დომა და ამავდროულად დაუბრუნოთ ხალხს წმენა ქართული პროდუქტის მიმართ. საწარმოო სიმძლავრეების გაზრდის პრობლემა ქართველი ბიზნესმენებისთვის ჯერჯერობით გასაღების ბაზარს უკავშირდება. მათივე განმარტებით მრეწველობა ნელი ტემპებით, მაგრამ მაინც წინ მიიწევს. პრაქტიკამ, გამოცდილებამ და თვით შედეგმა წამლების ეფექტურობისამ ნელა საქართველოს მოსახლეობას და არამხოლოდ საქართველოსი მიიყვანა იმას რამდენ, რომ საქართველოსი დამზადებული არ ნიშნავს უხარისხოს. სამრეწველო აღლუმზე მისული თბილისელებისთვის წარმოდგენილი პროდუქციის ხილვას არაერთგვაროვანი რეაქცია ჰქონდა. აი ხომ ნახე ის სასმელები, აი არა ალკოჰოლური სასმელები, კიდევ რა ვნახეთ რა რო ის სოკები უფრო მეტი რო იყოს უფრო უკეთესი იქნება ჩვენთან შექმნილი. აქ სიახლე არაფერია, ერთადერთი არის უდიდესი ფასები, მეტი არ არის. აქ სიახლე ის პროდუქტი რაც აქ არის, ამჟამად აქ არის, ეს არის ყველა მაღაზიაში და სუპერმარკეტში. მე ახალი ვერ ნახე, ის თვითმფრინავებიც რო არის, მოჩვენებითი თვითმფრინავებიც ახალი არის. ჩემი ქვეყნის მომავალი მე უყურებ ინდუსტრიულ ქვეყნად, რომელსაც ექნება ასე განვითარებული სოფლის მეურნეობა. ამიტომ ის რა დღეს არის, ეს არის 15-20% იმ მომავლისა, იმ პოტენციალისა. გამოფენილი ნაწარმის სიმრავლის მიუხედავად ქართული მომხმარებელი დიდწილად ისევ იმპორტზეა დამოკიდებული. უმეტეს შემთხვევაში ჯერაც გვწევს უცხოური ნივთებისა თუ პროდუქტის შეძენა. მსგავსად ამას ანთის ყოლოფისა, რომელიც დღემდე იწარმოება საქართველოსთვის.